Kitabertalmagas almabı tokurup taşalan webs orze menine salı kuzevar. Vindayık webs Nika Melias adgils parti istamjdomaris postset kandidat webs vina obats nobili araristum tet. Xadiaromis David Kazerashulis gundidan ikneba. Artiz ganaklebas Melias gadaqenebasda axali tamjdomaris archevas qola emkhroba tumtsa savaraudot gunchi dapirispireba kidev upro gamtsovdeba, rodesats tsevrebi sakutar kandidaturebs amoaqeneben. Ra xteba am droistvis natsionalul mozdraobashi da rogori ganvitardeba protsesebi Tornike Khurtsidze gvetqvis detalebs. Zainteresova, vin gaxteba Nika Melias adgilmonatsule, natsionalur mozdraobashi protsesebi dadzabulobis piks miaghtsev, savaraudot mashi, rodesats uke konkretuli kandidaturebi gaxteba tsnobili, jerjerobit ghiat survili arawis daufiksirebia gaxtes partiis tamjdomare, tumtsa ghiat uari tkva Levan Khabeishvilma, romelits aris Kezerashvilis gundis tsevri, akhali tamjdomare rom ikneba soret David Kezerashvilis gundidan es natelia, radgan am partiashi akhla qvelapers Kezerashvili da misi puli კონტროლებს ნაციონალურ მოძრაობაში რომ აუცილებელია ცვლილებები და თავმჯდომარის შეცვლა ამაზე პარტიის თითქმის ყველა წევრი თანხმდება 80% მე მქონდა მათთან კომუნიკაცია ემხრობა პარტიის თავმჯდომარის არჩევნებს და ცვლილებებს დედაქალაქის მათ შორის სხვადასხვა რაიონების საკრებულოს წევრების უმრავლესობა ემხრობა არჩევნებს კარები იხსნება შესაძლებლობა იხსნება და ყველას მოგიწოდებთ ვისაც რაიმე პრეტენზია გაგაჩნიათ რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა იყოს ძლიერი წამოაყენეთ კანდიდატურები და შედით გადამწყვეტ ბრძოლაში მათ შორის პარტიის გაძლიერებისთვის მე ვარ მომხრე განახლების და ვარ მომხრე ცვლილებების პარტიის თავმჯდომარეები მიდიან პარტიის თავმჯდომარეები მოდიან ამაში არც ტრაგიკულია რამე არც არანორმალური არანაირი პარტიის თავმჯდომარის პოსტი ლევან ხაბეიშვილს არ აინტერესებს რაც არ გამორიცხავს იმას რომ აქვს კონკრეტული პოზიცია ეს პროცესი არის პარტიის გაჯანსაღების პროცესი წინასწარ კანდიდატებთან დაკავშირებით გამიჭირდება თქმა იმიტომ რომ ჩვენ ჯერ ვიცით ერთი კანდიდატი ეს არის ნიკა მელია რაც უფრო მეტი კანდიდატი იქნება ეს არის კიდევ უფრო კარგი მაგრამ ეს არის პროცესი და როდესაც დაიწყება საარჩევნო კამპანია გამოჩნდება ვინ იქნებიან კანდიდატები ნაციონალური მოძრაობა ითხოვდა ქვეყანაში რიგგარეში არჩევნებს და რიგგარეში არჩევნების საკუთარ პარტიაში მიიღო ამბობს მართველი გუნდი ქართული ოცნების შეფასებით ამის მიზეზი არის სწორედ ის რადიკალიზმი რომელსაც ეს პარტია წლების განმავლობაში ეწეოდა და მთავარი მიზეზი კი არის რა თქმა უნდა დავით კეზერაშვილის ფულისთვის ბრძოლა მართველი გუნდის შეფასებით მელიას შეცვლა პარტიაში რეალურ ცვლილებებს არ გამოიწვევს ნაციონალური მოძრაობამ თავისთავად დააწია ის რაც უნდა და ქვეყნისთვის დააწია. ითხოვდნენ რიგარეში არჩევნებს ქვეყნისთვის და მიიღეს რიგარეში არჩევნები პარტიაში. ასე რომ ნახვთ ახლა ეს შიგნით მათი გასაკვირი საკითხი არის ვინ იქნება ხელმძღვანელობაში, მაგრამ ეს საერთო ჯამში არც ის არაფერს პრობლემა ნაციონალური მოძრაობის არა მისი ხელმძღვანელობა არის, არამედ არის ის ღირებულებები, რაზეც ის დგას უпростоრად ღირებულების არარსებობა. Ამ პარტიაში პარტია რომელიც საქართველოში არის ავტორიტარული რეჟიმის ჩამომყალიბებელი პარტია და რომელიც ოპოზიციიდანაც ზუსტად იგივე გონორით და ზუსტად იგივე მისწრაფებებით მოქმედებს. ისინი ვერ იყოფენ ფულს და რადიკალიზმს. იმიტომ რომ ერთმანეთს ეჭიდავებიან ვინ უფრო რადიკალური იქნება და ამ ნიშას ვინ დაიჭერს ერთი და ნაცმოძრაობის გარეძალები რადიკალური პოზიციის სხვა წარმომადგენლებიც ცდილობენ ამ ნიშის დაკავებას როგორც მოგეხსენებათ და გარდა ამისა საუბარია ვინ დახარჯავს მათი ოლიგარქების ფულს და ვინ იქნება ამისი ამ სფეროს გამგებელი ამაზეა დაპირისპირება და როდესაც მათ ვერ მოახდინეს თქვათ ქვეყანაში არეულობა უკვე არეულობა მოუწიათ პარტიის შიგნით რაც ღიმილის მოგვრელია რა თქმა უნდა და ჩვენ ამასთან დაკავშირებით მე უფრო სერიოზულ კომენტარს ალბათ ვერ გავაკეთებთ მათი ბუნებაა ჩხუბი არეულობა ქაოსი რაც მხოლოდ პარტიის შიგნით გამოუვიდათ მიმდინარეობს შიგნით კეზერაშვილის გაყოფა განაწილების პროცესი კეზერაშვილი ნიშნავს შავ ფულს პარტიული დაფინანსებისთვის ნიშნავს ტელევიზიებს და ეს არის ზუსტად შანტაჟის მთავარი ინსტრუმენტები ნაციონალური მოძრაობის როგორც შიგნით ისე გარეთ გახსოვთ რომ ის დანარჩენ ოპოზიციასაც აშანტაჟებდნენ, როდესაც ბოიკოტი იყო პარლამენტის წინააღმდეგ. ახლა ეს ყველაფერი ხდება შიგნით და კეზერაშვილი, მისი შავი ფული სატელევიზიო გავლენების დარჩება იმას, ვინც არის
უფრო უტიფარი, ვინც უფრო მეტად თავზე ხელაღებული, უფრო მეტად უპრინციპო და უფრო მეტად მყვირალა, ზუსტად ველით რომ ასეთი კანდიდატი იქნება შერჩეული მელიას ნაცვლად. ნაციონალურ მოძრაობას იმდენად უნდოდა რომ ჩანიშნულიყო ვადამდელი არჩევნები, როგორც ჩანს საბოლოოდ საკუთარ პარტიაში ჩანიშნა ვადამდელი არჩევნები. მსხვანხრივ ჩვენი ქვეყნისთვის ვფიქრობ, რომ ძალიან დრამატული საყურებელია ის მოვლენები, რაც აქ ხდება და ერთი არის ძალიან ნიშანდობლივი. გუშინ გაიხსნა ტრანსნაციონალური დანაშაული, რომლის კვალი სავარაუდოდ კეზერაშვილამდე მიდის და ეხლა ტარდება ნაციონალურ მოძრაობაში ვადნამდელი არჩევნები, რომლის კვალი ასევე კეზერაშვილამდე მიდის და ეს კვალი რა შედეგს მოიტანს, ვფიქრობ, ჩემმა საზოგადოებამ წინასწარ ძალიან კარგად ის. ეცედოლური მოძრაობის თავმჯდომარეობის ერთადერთი კანდიდატი ამ დროისთვის მოქმედი თავმჯდომარე ნიკა მელია პოლიტიკურ სპექტრში გამოითქვა ვარაუდი იმის შესახებ, რომ თუ კი მელია ამ არჩევნებს წააგებს და სავარაუდოდ ასეც არის მოსალოდნელი, მას პარტიის დატოვებაც მოუწევს. მადლობა, პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თორნიკე ხურციძე საუბრობდა. ნაციონალურ მოძრაობაში კეზერაშვილის მელიასთან დაპირისპირებაზე წერს ჟურნალისტი თამარ ჩერგოლეიშვილი. სააკაშვილის რეჟიმის ყოფილი მაღალჩინოსნის გიგა ბოკერიას მეუღლე სოციალურ ქსელში აღნიშნავს, რომ მელიას ნაცვლად ნაცმოძრაობის თავმჯდომარედ ხატია დეკანოიძეს აირჩევენ. ჩერგოლეიშვილის თქმით, მელიას გაგდებას და მის ადგილზე დეკანოიძის არჩევას მხარს უჭერენ დავით კეზერაშვილი და ვანო მერაბიშვილი. ბოკერიას მეუღლის ინფორმაციით, ხატია დეკანოიძეს დააყენებენ ხოშტარიასთან, ჯაფარიძესთან და ვაშაძესთან ერთად და ეს იქნება ის დიდი ერთიანობა, რაზეც ზურაბ გირჩი ჯაფარიძე საუბრობს. არ ვიცი მიშა რა სიზამს, მაგრამ თუ მელიას გაგდებას მხარი დაუჭირა და კეზერაშვილმა მოიგო, ვანო მერაბიშვილიც მის მხარესაა მელიას წინააღმდეგ, ხატიას აირჩევენ ალბათ თავმჯდომარედ და ამდენი განახლების შემდეგ ნმ ვანოსა და კეზერას დაუბრუნდება. ხატიას დააყენებენ ხოლმე ელენესთან, ზურასთან და ვაშაძესთან ერთად და ეს იქნება ის გრანდ ერთიანობა, რაზეც ზურა საუბრობს. პიეს, ახლა ორივე მხარე მიშას სიყვარულში და ერთგულებაში შეეჯიბრება ერთმანეთს. საჯაროდ შეიძლება მიშამ მხარის არჩევა გააჭიანუროს ან საერთოდ დაიკიდოს. მოსწონს რომ ეფერებიან და მოაფერებინებს, არასაჯაროდ მოქრთამ ვაწავა. ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მიერ ასოცირების შესრულების ანგარიშში შეტანილ ცვლილებებს აკრიტიკებენ მართველ გუნდში. როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, ცალკეული ევროპარლამენტარების მიერ შეტანილი პუნქტები არასახავს ობიექტურ რეალობას, რაც შემაშფოთებელია. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, კონკრეტული ევროპარლამენტარების სიყალბესა და ამოტრიალებულ რეალობას სთავაზობენ საზოგადოებას, რაც საქართველოს მოსახლეობისთვის მიუღებელია. საბოლოო ჯამში თუ ჩავხედავთ ამ ტექსტს და იმ ნაწილებს, რომელიც შესწორების სახით აღმოჩნდა ამ ტექსტში, ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის ჯორჯ ორუელისეური ტიპიური ნიუსპიკი. ოდესაც ჩვენ გვთავაზობენ, რომ მეცენატს უწოდოთ ოლიგარქი, ქართული ჯარის გაქურდვით გაოლიგარქებულ ადამიანს უწოდოთ მედია მენეჯერი, ქართველი ხალხის ჩაგვრის სისტემის შექმნას სააკაშვილს უწოდოთ დემოკრატიის შუქურა და ასე შემდეგ. ანუ ნიუსპიკი, ამოტრიალებული რეალობა და სიყალბე, რომლის აღიარებასაც გვთავაზობენ. და რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვაპირებთ ასეთ სიყალბეების აღიარებას. მე ასეთი ამობრუნებული რეალობის შექმნა მხოლოდ ერთ სახელმწიფო მახსენდება, ეს არის რუსეთი და რა თქმა უნდა სამწუხაროა, როდესაც ხედავ ევროპელ პოლიტიკოსებს, რომელიც რუსული პროპაგანდისტული მეთოდებით მუშაობენ. კიდე ერთხელ, ჩვენი დამოკიდებულება არის ძალიან მარტივი და პირდაპირი. თეთრი ვერ გახდება შავი და შავი ვერ იქცევა თეთრად, მიუხედავად იმისა, თუ ვის რა აღქმების შექმნა სურს. ამიტომ სიმართლე ყოველთვის დარჩება სიმართლეც და ტყუილი ყოველთვის იქნება ტყუილი. ევროპულ მომავალს, საქართველოს ევროპულ პერსპექტივას, რა თქმა უნდა, არანაირი საფრთხე არ ემუქრება და ვერავინ შეაჩერებს საქართველოს სვლას ევროპისკენ. რეზოლუციაში შეტანილი ცვლილებები, რომელიც გახდა და გახდება კიდევ სპეკულაციების საგანი, ვერ შეცვლის იმ რეალურ ისტორიას, რაც დგას ბატონი ბიზნაევანიშვილის უკან. ეს არის ადამიანი, რომელიც უშუალო პოლიტიკური ლიდერობითაც საქართველოში მოქალაქეებს დაუბრუნდა სახელმწიფო, პირველ რიგში საქართველოში დაბრუნდა რეალური დემოკრატია. არის ისეთი ჩანაწერები, რომელიც არ შეესაბამება ელემენტარულად რეალობას და რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ ძალიან ბევრჯერ გამოგვითქვია ჩვენი მყარი პოზიცია. მათ შორის ის ჩანაწერი, რაც ივანიშვილს ეხება, ანუ ადამიანი, რომელიც არ მონაწილეობს პოლიტიკაში, არ აფინანსებს პოლიტიკურ პარტიას, მედიას და ასე შემდეგ,
არ მონაწილეობს ქვეყნის ეკონომიკურ ცხოვრებაში, ანუ ბიზნესი არ გააჩნია ქვეყანაში და გვეუბნებიან, რომ რამენაირად შეამცირეთ მისი ზეგავლენა. Ეს ერთი, როგორ შევამცირეთ და მეორე, რის საფუძველზე წერენ ესეთ განცხადებებს და რატომ აძლევენ თავისუფლებას, რომ საქართველოს ზოგიერთი მოქალაქე იყოს დისკრიმინაციული, ასე ვთქვათ, ჩანაწერის სხვერფლი. Რეზოლუცია ამგაგებით კარგავს თავის ფას, როცა ესეთი არაობიექტური ჩანაწერები არის, მათ შორის გვარამიასთან დაკავშირებით. Ეხლა რა გავაკეთოთ ჩვენ? Რომ სასამართლოზე ზეწოლა მოვახდინოთ. Ჩვენი საზოგადოება ხედავს, რომ მთელი რიგი ჩანაწერები, რაც ამ დოკუმენტშია, მიუხედავად იმისა, რომ კომიტეტზე განხილვის შემდეგ არის მნიშვნელოვნად შერბილებული, მაინც ტოვებს მართლობის განცდას ჩვენ მოსახლეობაში და ჩვენი მოსახლეობა კარგად აანალიზებს, რომ ეს ჩანაწერები არ ასახავს ობიექტურ რეალობას, რაც ნამდვილად შემაშფოთებელი არის, ვინაიდან აქ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და იქ ცალკეული ევროპარლამენტარების მხრიდან ჩვენ ხედავ არაკეთილსინდისიერ მიდგომებს ამასთან დაკავშირებით. ქართული ოცნების თავმჯდომარე ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტის სხდომაზე მიღებულ რეზოლუციის პროექტს კიდევ ერთხელ ეხმაურება. ირაკლი კობახიძის განცხადებით, პროექტში შეტანილი შესწორებები რადიკალურ ოპოზიციასთან კავშირში მყოფ ოდიოზურ ევროპარლამენტარებს ეკუთვნის, რომელსაც პირდაპირ პოლიტიკური ინტერესები გააჩნიათ. ირაკლი კობახიძის თქმით, ჩვენი სახელმწიფოსთვის შეურაცხმყოფელია, როდესაც სააკაშვილის მიმართ მართსაჯულება ფასდება პოლიტიზირებულად. კობახიძემ განმარტა, რომ ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება არ არის დამოკიდებული სააკაშვილის და გვარამიას გათავისუფლების საკითხზე და თუ კი იმ დანაშაულების შემდეგ, რომელიც სააკაშვილმა ჩაიდინა, ის გათავისუფლდება, საზოგადოება მთავრობას და მის წევრებს არასერიოზულად შეაფასებს. ეს არის ძალიან მარტივი. კონკრეტულ ოდიოზურ ევროპარლამენტარებს აქვთ საკუთარი პოლიტიკური ინტერესი და ეს არის მარტივად რაღაცა გლობალური ომის პარტია, აქ არის ლოკალური ომის პარტია და რა თქმა უნდა ისინი ერთმანეთს ამაგრებენ. Ეს არის ძალიან მარტივი ლოგიკა სინამდვილეში. Ძალიან კარგად იცის ყველა, აბსოლუტურად ჩვენ გვისაუბრია ყველა მათგანთან, აბსოლუტურად სხვადასხვა დროს, ერთ-ერთზე სხვადასხვა ფორმატში. სინამდვილეში ყველა ძალიან კარგად იცის, ვინ არის იგივე სააკაშვილი. სააკაშვილს ეხმნენ სხვადასხვაგვარად, ვიდრე საქართველოში წამოვიდოდა. ხო, გაუპრავეს საქართველოში ჩამოსვლა ოდიოზორმა ევროპარლამენტარებმა. ხო, ესეც ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ახლა სააკაშვილს ესარჩლებიან, ეს არის, რომ ისინი პასუხისმგებლობას გრძნობენ, ისინი ჩარეული იყვნენ ამ კაცის საქართველოში ჩამოსვლაში და ახლა პასუხისმგებლობა აქვს, ხო, უნდა გამოესარჩლონ. მაგრამ თავი დავანებოთ ამ ყველაფერს. ანუ ძალიან კარგად იციან სინამდვილეში ამ ადამიანებმა. პუბილიუსი რო აპრავებდა სააკაშვილს 2012 წლამდე, ძალიან კარგად იცოდა, რა სისხლიანი რეჟიმიც ჰქონდა ჩამოყალიბებული და იმის მფარველი იყო. იცოდა და მფარველობდა. და 2012 წლის შემდეგაც ძალიან კარგად იცის, ვინ არიან ეს ადამიანები. სააკაშვილი, გვარამია, გეზერაშვილი, იქ ვინ იყო კიდე მოხსენებული, ჭუტა და ასე შემდეგ, ძალიან კარგად იციან ესენი, ვინ არიან. ყველაფერი ძალიან კარგად იციან, მაგრამ მათ აქვთ კონკრეტული პოლიტიკური ინტერესი. არის იქ გლობალური ომის პარტია, აქ ლოკალური ომის პარტია და აქ ხდება ინტერესების თანხმობა. ეგრეთ წოდებული კოლცენტრების საქმე და ტრანსნაციონალურ დანაშაულში დავით კეზერაშვილის კვალი, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ გერმანელ სამართალდამცველებთან ერთად ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებები სწორედ ყოფილი მაღალჩინოსნის ახლო გარემოცვალს შეეხო, კეზერაშვილის მიერ დაფინანსებულებმა დამფინანსებლის დაცვა დაიწყეს. ლევან ხაბეშულმა ტრადიციულად ეგრეთ წოდებული კოლცენტრების кейსი ისევ ხელისუფლებას გადააბრალა. მართულ გუნდში კი ამბობენ, რომ ოპოზიციური მედიის მიერ გაკეთებულ სიუჟეტებში კეზერაშვილის დაცვის მიზნით ისრების სხვა ადამიანებზე გადა ანა კვალის დაფარვას ემსახურებოდა. შეგახსენებთ, რომ 7 ქვეყნის ჩართულობით 4 ქვეყნის მათ შორის საქართველოს ტერიტორიაზე ფართომასშტაბიანი საგამოძიებო ღონისძიებები ჩატარდა. განხორციელდა 5 ეგრეთ წოდებული კოლცენტრის ათეულობით სახლის ოფისისა და ავტომობილების ჩხრეკა. საქართველოში დაკავებულია ქსელის ერთ-ერთი ორგანიზატორი. არსებული ინფორმაციით, ალბანეთის მოქალაქე ჰუსეინ სპეცი ასეულობით 1000 პენსიონერს კეზერაშვილის უახლოეს ნათესავთან ერთად ძარცვავდა. საქართველოდან გაქცეულ ოლიგარქთან დაკავშირებულ პირებს მილიონობით ლარის ღირებულების ქონებები დაუყადაღდა. სადმირის კვალი, ამასაც რომ თავი დავანებოთ, მე მახსენდება ასობით თუ არა ათობით სიუჟეტი ნაცმოძრაობის ტელევიზიების მიერ გაკეთებული, რომლების თურმე დღეს უკვე დამტკიცდა და აღმოჩნდა, იყო თავდაცვის მექანიზმი, რომ ტრანსნაციონალური გამოძიება არ გასულიყო კონკრეტულ კვალზე. დღეს უკვე არსებობს უთხუარი მტკიცებულება, რომ გარდა იმ მიზნისა, რომ დაეზიანებინათ ხელისუფლება, ვის არ დააბრალეს, რომელ ცნობილ ადამიანს არ დააბრალეს
ისეც რომ შემდეგ ოცნებისკენ ქართული ოცნებისკენ წასულიყო ეს ისრები იმისათვის რომ ერთი დაეზიანებინათ სახელმწიფო დაეზიანებინათ მართველი პარტია და მეორე თურმე თავს იცავდნენ კონკრეტულ კვალზე გასვლისაგან მაგრამ როგორც ჩანს დაუფარავი ისე როგორც სხვა შემთხვევაშიც არაფერი რჩება და ტრანსნაციონალური გამოძება გავიდა კონკრეტულ კვალზე რომელიც აი ყველაზე რბილად რომ ვთქვა გამორიცხავს იმას რასაც ისინი ლაპარაკობდნენ კატეგორიულად და ადასტურებს რომ ყველა სიუჟეტი რაც მათი მხრიდან გაკეთა იყო თავდასხმა თავდაცვისათვის კონცენტრების საქმე რა თქმა უნდა ალბათ ძალიან ბევრ ამ ბიზნესის ჭყალებში ამ დანაშაულებრივი საქმიანობის უკან დგომ ადამიანს გამოავლენს ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისთვის ცნობილი იყო რომ ამ ბიზნესს კურირებდა კეზერაშვილი ასე ვთქვათ უდანაშაულობის პრეზუმციას არ გადავალთ მაგრამ გამოძიება ალბათ თითქოს უფრო კონკრეტულ ასე ვთქვათ მონაცემებს ამასთან დაკავშირებით თუმცა აღმოჩნდა რომ კეზერაშვილის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მეტად დაახლოებული ბიზნეს პარტნიორი იყო ამ საკითხებთან გარკვეულ კავშირში ხაბეიშვილი და დანარჩენები ვინც კეზერაშვილის დაფინანსებაზე ზის ბუნებრივია მათ კუდი ეცვით საქართველოს პროკურატურამ ძალიან მაღალ დონეზე ითანამშრომლა და იმუშავა საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ევროპელ პარტნიორებთან ერთად და გადამწყვეტი სიტყვას თქვა ამ ტრანსნაციონალური დანაშაულის გახსნისა და გამოძიების საკითხში ეს არის ჩვენი სახელმწიფოს პოზიცია მსგავს ამორალურ დანაშაულებზე როგორც ჩანს ნაციონალურ მოძრაობაზე რადიკალურ ოპოზიციას ძალიან ეშინია ამის და ასეთ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის ხედავთ ლოგიკური არის ხოლმე რომ კვალი სადაც მიდის ის არის ყველაზე მეტად დაფორიაქებული და შეშინებული საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე კორეის რესპუბლიკის ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარეს კიმ ჩინ პიო შეხვდა. ისაუბრეს კომიტეტების, მეგობრობის ჯგუფებისა და ადმინისტრაციების დონეზე საპარლამენტო კავშირების განმტკიცების საკითხებზე. აგრეთვე განიხილეს ორმხრივი თანამშრომლობა სხვადასხვა სექტორში, მათ შორის კულტურის, ვაჭრობის, პირისპირი ფრენების, ტურიზმის განათლებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართულებით. შალვა პაპუაშვილმა კოლეგას კორეის მხრიდან საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მხარეებმა დადებითად შეაფასეს დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლის განმავლობაში ქვეყნებს შორის დინამიური და ნაყოფიერი ურთიერთობები. კორეის ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარე დღესვე საპარლამენტო დელეგაციას სამუშაო ვახშამზე უმასპინძლებს. ხალხი პარლამენტის თავმჯდომარე შეხვედრას გამართავს საგარეო საქმეთა სამინისტროში. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ლევან დავითაშვილი სამუშაო ვიზიტით ბრიუსელში იმყოფება. ვიცე-პრემიერი ევროკომისიაში მაღალი დონის შეხვედრებს მართავს. დავითაშვილი დღეს ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტს შეხვდება, სადაც საუბრის მთავარი თემა საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობები და ასოცირების შეთანხმების განსაზღვრული ვალდებულებების შესრულება, ასევე საქართველოს ევროინტეგრაცია იქნება. ბელგიაში ვიზიტის ფარგლებში ლევან დავითაშვილმა შეხვედრები უკვე გამართა ევროკომისართან ენერგეტიკის საკითხებში კადრი სიმსონთან და ევროკომისართან ტრანსპორტის საკითხებში ადანა ვალენ. აუდიენციისას მხარეებმა საქართველოსა და ევროკავშირის შორის არსებული ორმხრივი პროექტები, ენერგეტიკის და ტრანსპორტის სფეროში თანამშრომლობის გაძლიერების პერსპექტივები განიხილეს. ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები ენერგეტიკის მიმართულებით. წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებამ პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ჩაატარა ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო იმისთვის, რომ ცენტრალური აზიის ქვეყნები, აზერბაიჯანი, ზოგადად რეგიონის ქვეყნები მჭიდროდ დაუკავშიროთ ევროკავშირს საქართველოს მეშვეობით და საქართველოს სატრანზიტო როლი, საქართველოს როლი მაკავშირებლის კიდევ უფრო იზრდება ამ პროცესში. ვფიქრობ, რომ მხარდაჭერა ევროპის მხრიდან ამ მიმართულებებით ჩვენ კიდევ უფრო მეტი გვექნება და ნამდვილად აღინიშნა პროგრესი, რომელიც ქვეყანას გააჩნია. პრემიერ-მინისტრი სომხეთის ახლად დანიშნულ ელჩს შეხვდა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე საუბარი შეეხო ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობას. მიმოიხილეს საქართველოსა და სომხეთს შორის არსებული კეთილმეზობლური ურთიერთობები და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები. ყურადღება დაეთმო რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის მნიშვნელობას. აღნიშნა, რომ საქართველო მზად არის გააძლიეროს წარმატებული მედიაცია მეზობელ ქვეყნებს შორის. მთავრობის მეთაურმა აშოტ სმიტბაც ახალ პოზიციაზე დანიშნა მიულოცა და წარმატებული საქმიანობა უსურვა. ეს ბოლო ინფორმაცია იყო, ჩვენ შეხვდებით ზუსტად 4 საათზე დროებით.